ფესტივალი არდგენი 12 წელია წარმატებით ტარდება. ტრადიციულად წელსაც ერთი დღე აფხაზეთს დაეთმო, რომელიც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის, განათლებისა და კულტურის სამინისტროს, სულიერებისა და კულტურის ცენტრის ორგანიზებით 22 ივლისს ეთნოგრაფიულ მუზეუმში გაიმართა. მე-12 წელიწადის დასკვნითი ნაწილი დაიწყო. 2004 წელს დაარსდა ფესტივალი არდგენდა, წლევანდელი წელიწადს გაიმართა უკვე მე-12 ფესტივალი, რომელიც შუა წელშია და მე-4 დღე არის დასკვნითი ნაწილის. თუ გადავხედავთ დამსრე საზოგადოებას, თუ გადავხედავთ რეგიონებიდან ჩამოსულ ანსამბლებს, თუ გადავხედავთ უამრავ ტურისტს, უამრავ სტუმრებს შემოქმედებით ნაწილში საზღვარგარეთიდან, ჩვენ ვიხვდებით, რომ ამ პროექტმა კი არ გაამართლა, უკვე გაასრო თავის საზღვრებს და ის ციფრის თურმე თუნდაც 12 ჯერ რო ჩატარდება 12 წელიწადი, რომ თავის თავ შეინარჩუნოს ფესტივალი, მე მგონია, რომ უკვე ის დასტური არის. აფხაზეთის დღის ფარგლებში მაყურებლის წინაშე წარდგნენ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქორეოგრაფიული ანსამბლი „მირონი“ და ინდივიდუალური შემსრულებლები. ღონისძიებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების ხელმძღვანელები და მთავრობის წევრები ესწრებოდნენ. ჩვენი აფხაზეთის მთავრობა, ხელისუფლება მთლიანად, კულტურის სამინისტრო, სულიერების ცენტრი მონაწილეობს. და დღეს კიდევ ერთხელ გვინდა წარმოვაჩინოთ ქართულ აფხაზური კულტურა. აი ამ კულტურის ფარგლებში შევახსენოთ ერთმანეთს თავი, გავახსენოთ ერთმანეთს ძველი ურთიერთობები და რაც მთავარია, კიდევ ერთხელ შევძახოთ ყველას, რომ კულტურა არის ის ძალა, რომელიც გააერთიანებს ყველაფერს. ქართულ აფხაზური ეროვნულ კულტურული ფასეულობების წარმოსაჩენად მუზეუმის ტერიტორიაზე აფხაზეთის კულტურული მემკვიდრეობის ამსახველი ფოტომასალაც გამოიფინა.